მოგესალმებით. ტელეკომპანია გურჯანის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრეთ პანკისის ხეობაში დაარსებულ ერთ-ერთ პირველ არასამთავრობო ორგანიზაციაზე, კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდზე, რომელიც კონკრეტული პროექტებით ცდილობს ხელი შეუწყოს ხეობაში მცხოვრები ეთნიკური ჯგუფების ინტეგრაციას, არაფორმალურ და პროფესიულ განათლებას, ასევე ბიზნესის განვითარებას, ქალებისა და ახალგაზრდების მონაწილეობით. წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელი იზა ბექაური და პანკისის ქალთა საბჭოს წარმომადგენელი სვეტა ბორჩაშვილი. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის ყურება შესაძლებელია Facebook Live-ის და My Videos საშუალებით. გვიყურეთ და გვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 0312 ან 5998422. ეს ქვეყანა თქვენია, გაიზიარეთ პასუხისმგებლობა. ვიდრე თემა სტუდიაში გავშლით, ვნახოთ რა ინტერესები აქვს პანკისის ხეობაში მცხოვრებ ახალგაზრდებს და რა პრობლემები აწუხებთ მათ. ჩემი თემის მიმართ არსებობს ბევრი სტერეოტიპი, რის ჩვენ ვართ დაჩაგორებული და რა განათლებისა და სამოქალაქო აქტივობებში მონაწილეობის უფლება. მინდა ვთქვა, რომ ჩემი თემისთვის განათლება და პიროვნული განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია და ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული სხვადასხვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მე ვარ ნაკრა 15 წლის, ძალიან მიყვარს სპორტი, ხეობის ახალგაზრდა გოგოებს არ აქვს პერსპექტივა დაკავდნენ სპორტით. იგი მიზეზების გამო მინდა რომ ბიჭებს და გოგოებს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა შეუქმნათ სპორტული კარიერა. რაც შეეხება ჩვენს ხეობაში ახალგაზრდების წიგნიერებას, ვფიქრობ, რომ ეს საკითხი აქტუალურად მიმდინარეობს და ამაში გვეხმარებიან სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ შორის არის კარდეები, რომლის მხარდაჭერით და ინიციატივით თუისის საგანმანათლებლო ცენტრში გავხსნით ბიბლიოთეკა და შეიძლება ითქვას, რომ ინოვაციების ოთახით, სადაც ხშირად ვიკრიბებით ახალგაზრდები, მართავთ სხვა ფილმის ჩვენებებს, გვაქვს დისკუსია აქტუალურ თემებზე და ასევე ვიმუშაობთ აქტუალურ პროექტებზე. მე და ყველა ჩემი თანატოლი ვთვლით, რომ პანკისელი ახალგაზრდები ვართ სრულუფლებიანი მოქალაქეები ჩვენი ქვეყნის საქართველოსი. ჩვენ აქ ჩვენ სამშობლოში გვაქვს ყველა ის უფლება, რომლითაც სარგებლობს სხვა ყველა საქართველოს მოქალაქე. ძალიან სამწუხაროა ჩვენთვის ის, რომ ზოგადად მთელ საქართველოში ჩვენი როგორც პანკისელების, ქისტების აღქმა ხდება ძალიან ნეგატიური კუთხით. რეალურად პანკისის ხეობაში ჩქებს ზუსტად ისეთივე აქტიური სიცოცხლე, როგორც საქართველოს ნებისმიერ სხვა კუთხეში, ნებისმიერ სხვა სოფელში. ვფიქრობ, რომ სპორტული ცხოვრება ხეობაში, ხეობის ახალგაზრდებში სულ უფრო პოპულარული ხდება. ხეობაში გაკეთდა სტადიონი, განათლების სისტემით, რაც ხალხს ყოფს რთული გრაფიკის გამო საღამოების საათების შეკრებით და ვითამაშოთ. კარდეების ხარჯებით ხშირად გეგმავს სპორტულ აქტივობებს, რეჟიმებით ეთმანეს და ვერთობით. ძალიან მნიშვნელოვანია ამაში მონაწილეობა როგორც ბიჭების, ასევე გოგოების. მე ვარ ქისტი და მე მიყვარს საქართველო. ჩვენ არ ვართ ოცხოები. ბრუნდებით სტუდიაში, კიდევ ერთხელ გამარჯობა. ქალბატონო იზა, თქვენგან დავიწყებ, როდის და რატომ გადაწყვეტეთ გემუშავათ ხეობაში და გეზრუნათ თემში მცხოვრები ადამიანების ჯგუფების თანასწორ გარემოში ცხოვრებისთვის? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე პირადად ხეობაში მუშაობა გადავწყვეტე 2000 წელს, როცა ჩეჩენი ტომლები შემოვიდნენ საქართველოში. გამომდინარე იქიდან, რომ პანკის ხეობა ძალიან მიყვარს, დედაქისტი მყავს და ვხედავდი იმ პრობლემებს, როცა უკვე შემოვიდა ძალიან დიდი ნაკადი ჩეჩენი ტომლებისა და პანკისში გაჩნდა საჭიროება, რომ
და შესაძლებლობა რომ მემუშაო პანკში, მაშინ დავიწყე პანკში. მემუშაობდი ნორვეგიის ტოლთა საბჭო, რომელიც პანკში ახორციელებდა სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტებს. აი იქიდან დაწყებული უკვე 2008 წელს გახდა საჭიროება, რომ შექმნილიყო სხვა ისეთი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც გააგრძელებდა სხვადასხვა საქმიანობას, როგორც ნორვეგიის ტოლთა საბჭოსი, ასევე გაეროს ტოლთა უმაღლესი კომისარიატისა და იქიდან დაიწყო კარგად კახეთიდან გაერთიანების ფონდმა მუშაობა სხვადასხვა პროექტებზე. დიახ. ამჯერად რა პროექტები გაქვთ და როგორი დამოკიდებულება იყო მაშინ, როცა პირველად 2008 წელს, ან 2000 წელს, როცა ეს არასამთავრობო ორგანიზაცია შევიდა ხეობაში და იყო პირველი ასეთი 2000 წლებში 2001-2-ში მაშინ არასამთავრობოები ამდენი არ იყო და ასე მით უმეტეს ჩვენს მე მაგალითად არასამთავრობოში მუშაობის არც გამოცდილება მქონდა, არც კი ვიცოდი თუ არასამთავრობოები მუშაობდნენ, იმიტომ რომ მუშაობდი სახელმწიფო სტრუქტურაში. და როდესაც გაჩნდნენ ჩეჩენი ტოლები და შემოვიდნენ საქართველოში, მაშინ გაჩნდა ორი საერთაშორისო ორგანიზაცია, სამი წითელი ჯვარიც იყო, რომელიც პანკის ხეობაში შემოვიდა ჩეჩენი ტოლების დასახმარებლად. აი იმის შემდეგ გაიხსნა უკვე სხვადასხვა არასამთავრობოები. საჭიროება ნამდვილად იყო, იმიტომ რომ 12000 ადამიანი შემოვიდა პირველად, მერე ისინი ნელა-ნელა ზოგი წავიდა ზოგმა და 2008 წელს საჭიროება იყო არასამთავრობოსი გაკეთებული იყო, რადგანაც ჩვენი ორგანიზაციის საჭიროება იყო ის, რომ გაკეთებული იყო ისეთი არასამთავრობო, რომელიც ჩეჩენ ტოლელებთან იმუშავებდა მათი ნატურალიზაცია, ინტეგრაციის საკითხებზე. მათ, რომლებაც ჩეჩენი ტოლები შემოვიდნენ პანკის ხეობაში და 10 წელი იცხოვრეს, მათ უკვე ჰქონდათ სრული უფლება, რომ საქართველოს მოქალაქეები გამხდარიყვნენ. მაგრამ მათი საჭიროება დახმარება, როგორც იურიდიული კონსულტაცია დახმარება, ასევე სხვადასხვა სტრუქტურებში მიყოლა. ასევე მათი ნატურალიზაციის თვალსაზრისით და ინტეგრაციის თვალსაზრისით იყო პროექტი ძალიან დიდი, რომელიც მათთვის ყიდულობდით სახლებს, ან უკვე მათ შეძენის სახლებს ურემონტებდით და მათი ინტეგრაცია მოხდა. თუმცა ჩვენ პანკის ხეობაში რაც მუშაობდა, ჩვენი ორგანიზაცია რაც მუშაობს, მხოლოდ ჩეჩენ ტოლებზე რა თქმა უნდა აღარ მუშაობთ, რადგან ჩვენ პანკში ვართ. იქ არის ძალიან ბევრი მოწყვლადი ჯგუფი, ასევე სოციალურად დაუცლებელი, ასევე ბავშვები, რომლის პროექტით ჩვენ გავაგრძელებთ ნორვეგიის ტოლთა საბჭოს მიერ დაწყებული პროექტი და ვაგრძელებთ ახალგაზრდებთან მუშაობა, ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდებთან მუშაობა და აქედან გამომდინარე, ეხლა მიმდინარე პროექტები სხვადასხვა გვაქვს, მაგრამ ამდენი წელს განმავლობაში 11 წელია უკვე რაც კახეთის ეკონომიკური განვითარების ფონდი უკვე 10 დეკემბერს 11 წელს გახდება. ამ 11 წელს განმავლობაში სხვადასხვა დონორების სხვადასხვა ბევრი პროექტი განხორციელდა. მათ შორის აუცილებლად მინდა აღვნიშნო, თავიდან ვთქვი, რომ გაეროს ტოლთა უმაღლესი კომისარი და ნორვეგიის ტოლთა საბჭო იყო. მაშინ ბევრი როგორც საერთაშორისო, ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციები და ასევე გამოყოფდი ევროკავშირის დაფინანსებით, ჩვენ ეხლაც გვაქვს ევროკავშირის დაფინანსებით პროექტი, გასულ წელსაც დავამთავრეთ 3 წლიანი პროექტი ქონდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი დახმარება და მათი წვლილი, რომ არა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ არა სხვადასხვა ორგანიზაციები, ვინც დაინტერესებულები პანკში მუშაობით, ალბათ ჩვენ ესეთი აქტიურად ვერ ვმუშაობდით. მიუხედავად იმისა, რომ ხეობაში მცხოვრობ თითქმის ყველა ჯგუფს მოიცავს ხოლმე თქვენი პროექტები, ყველას გვახსოვს საზოგადოებასაც თქვენი ორგანიზაციის მიმართ, გარკვეულ მიზანმიმართული აგრესიული ქმედებებიც. აი ამას ალბათ ყველასთვის არ იყო და არ არის ხო მისაღები. როგორ შეიცვალათ და თუ შეიცვალა დამოკიდებულება მას შემდეგ ამ წლების განმავლობაში? ეს იყო რაღაცა პერიოდი 2016 წელი, ხო 3 წლის წინ იყო ეს რაღაცა გარკვეულ ჯგუფებში გამოიწვია გაღიზიანება. ჩვენ აი ხა 25 ნოემბერს იწყება ქალზე ძალადობის კამპანია ორკვირიანი და ჩვენ ყოველთვის უერთდებით ამას. არა იმიტომ რომ პანკში ქალებზე ძალადობენ, არა, უბრალოდ ჩვენ ამას მსოფლიო აღნიშნავს და ჩვენი ორგანიზაციაც უერთდება, რადგანაც ქალებთან მუშაობთ და ქალების უფლებებზე მუშაობთ, ჩვენ უერთდებით ამ კამპანიას და ამ კამპანიის ფარგლებში ერთ-ერთი აქტივობის დროს Facebook-ზე გამოქვეყნებულმა ფოტომ გამოიწვია. რა თქმა უნდა, ეს იყო რაღაცა გარკვეული ჯგუფი, რომლებმაც კარგად ვერ გაერკვნა რა ხდებოდა ჩვენ რას ვამბობთ, მათ ეგონათ რომ ჩვენ ვამბობდით ისე რომ თქოს პანკის ქალებზე ძალადობდნენ და გამოიწვია, თუმცა იმის შემდეგ მოგვარდა ეს მდგომარეობა, ჩვენ მათთან მოლაპარაკებები, შეხვედრები ვაწარმოეთ, შევხვდით და ეხლა აბსოლუტურად არაფერი ხელშეშლა არ აქვს. ძალიან წყნარად ვშვიდეთ, ეხლა 25 ნოემბერსაც შევერთდებით და ჩვეულებრივ ვაგრძელებთ მუშაობას. ეს რაღაცა გაუგებრობები დამთავრდა, მე მგონი ცოტაც დამეთანხმება. კაპიტან შეტა, თქვენ ხეობაში ცხოვრობთ და როგორი იყო მოსახლეობის განწყობა და დამოკიდებულება აი პირველი არასამთავრობო ორგანიზაციის შექმნისადმი? საერთოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს ცოტა ესე ეჭვით თვალით უყურებენ ხოლმე ყველგან, არა მარტო პანკისის ხეობაში და საინტერესო არის როგორი იყო ხეობაში მაცხოვრებლების დამოკიდებულება და აზრი ამ ორგანიზაციისადმი.
არასამთავრობო ორგანიზაცია პირველად პანკის ხეობაში ეს როგორც ქალბატონმა იზანა აღნიშნა ჩეჩენი ტოლები რომ შემოვიდა გაეროს უმაღლესი კომისარიატი ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდი ეს იყო როგორც გამაგრძელებელი იმ საქმიანობის რასაც გაეროს უმაღლესი კომისარიატი და ნორვეგიის ტოლთა საბჭო ახორციელებდა ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეები აქვს გაკეთებული პანკის ხეობაში და რამე განსხვავებული ან აგრესია ან რამე ასეთი რამე არ ყოფილა უბრალოდ განწყობა კეთილგანწყობა იყო და ფაქტობრივად კი ძალიან ბევრი დახმარება მიიღო ეს ეკონომიურად იქნებოდა ბიზნეს პროექტები და სხვათა შორის დამოკიდებულება უფრო დადებითი უფრო იმიტომ იყო როცა იყო გაეროს უმაღლესი კომისარიატი და ნორვეგიის ტოლთა საბჭო ისინი მხოლოდ კონკრეტულად ჩეჩენ ტოლვილებზე მუშაობდნენ და სარგებელსაც ჩეჩენი ტოლები იღებდნენ და რაც კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდი დაარსდა უფრო ფართო მასშტაბით, უფრო პანკის ხეობაში მცხოვრებ მოსახლეობაზე იყო ორიენტირებული და როგორც ქისტი, ასევე ქართველიც, ასევე ჩეჩენი ტოლებიც და ყველა მიმართულება რა მიმართულებითაც კარდეეფი მუშაობდა ყველას შეზღუდვა ამ მხრივ არ ყოფილა რომ ყველა პანკის ხეობის მაცხოვრებელს შეეძლო აქტიურად ჩართულიყო კარდეეფის მიერ განხორციელებულ პროექტებში და მიიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა პროგრამებში დასადებია. ქალბატონო იზა, როგორც აი ახალგაზრდების ვიდეოდან ნახეთ და მოვისმინეთ, ხეობაში მცხოვრებ პატარებს განსაკუთრებით დაწუხებთ დამოკიდებულება უმცირესობების უფლებების მიმართ. აი ეს ფიქრობენ, რომ სხვა რეგიონებში მაცხოვრებლები მათ განსხვავებულ და განსაკუთრებულ ადამიანებად აღიქვამენ. ეს პრობლემა რამდენად დგას რეალურად? იცით რა, რაღაცა გარკვეულ ჯგუფებში დგა, იმიტომ რომ ხშირად ბავშვები, როგორც ქართველები, ასევე ქისტები, ხშირად ხდებიან ბულინგის მსხვერპლი. აქედან რომ პანკისელ ბავშვებს არის ნაწილი, რომელსაც ჰიჯაბი, რაღაც განსხვავებულად აცვია და ამიტომ არის ბავშვების ჯგუფი, რომლებიც რაღაცით უყურებენ. ასევე არიან ქართველი ბავშვებიც, რომელსაც სხვაენთაც ქისტი ბავშვები უყურებენ და ესეთი შემთხვევების გამო ამას დაერთო ისეც, რომ პანკისი ხშირად ნეგატიურად შეგდებოდა მედია მხოლოდ რაღაც ისეთ კრიტიკულ საკითხებს აშუქებდა და არა ის მაგალითად რომ როგორც ახლა მაგალითად თქვენ მოგიწევთ პანკის შესახებ გაინტერესებთ ინფორმაცია ესე კონკრეტულ რაღაც თემას აშუქებდნენ და არა პანკისი ახლა როგორც ის ერთ-ერთი ბავშვი მარიამი საუბრობს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ბავშვებიან და ჩვეულებრივ უნდათ იმათაც. თუმცა იქ არის რაღაც შესაძლებლობა, იქ ერთ-ერთი ბავშვი ამბობს, რომ სპორტში მინდა ჩართული ვიყო, ძალიან სპორტული ბავშვია, თუმცა გასულ წელს ახმეტაში პირველი ადგილი აიღო სიბრიში და მას ოჯახიდან არა აქვს ტრადიციული. კი, მაგრამ ტრადიციული საქმიდან გამომდინარე, რომ უკვე მოზარდი გოგო, რომელიც უკვე 15-16 წლისაა, მისი ოჯახი არ უშიშ, მაგრამ სხვა ბავშვებს აქვს ესეთი ზოგ ბავშვს აქვს უკვე პრობლემა, როცა უკვე გოგო დიდია, მას სპორტში ჩართული აღარ უნდა იყოს და აქედან ბავშვებს უნდა თავისუფალი ისინი ჩვენ როცა შეხვედრებს ვაკეთებთ და ძალიან ბევრი შეხვედრები გვქონდა ბავშვებთან მუშაობთ, რომ ვაკვირდები ხოლმე და რაღაცა უნდათ ბავშვებმა გთხოვეს ადრე რომ იცი ჩვენ არ გვინდა მაგიდეს და ეს კანთელი ჩვენ გვინდა როგორც სხვა ბავშვებს უყურებ რაღაცა პუფები ელაგოს ისეთი ოთახი იყო ჩვენც იქ თავისუფად ვიჯეთ და ჩვენ აუსრულეთ ეს და ანუ უნდათ ისეთი ცხოვრება რასაც უყურებენ ტელევიზორში უყურებენ სხვა გადაცემებში უნდათ რომ მათაც ისეთი თავისუფად იცხოვრონ არაცოდი გაგებით პირდაპირ უნდათ რომ ახალგაზრდებმა სხვანაირად თავისუფად დაუშვათ ესე კი არ იგრძენ მაგიდეს და იგრძენ დაბლა იატაკზე კი დიახ, ქალბატონოსო, თქვენი დაკვირვებით როგორია საზოგადოებრივი ცნობიერების დონე პანკისის ხეობის და პანკისელების შესახებ და რა არის შესაძლებელი ამ კუთხით, რომ შეიცვალოს ეს დამოკიდებულება? ჩემი დაკვირვებით სამწუხაროდ ბოლო პერიოდის განმავლობაში პანკისში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარეც და ზოგადად პანკის ხეობა როგორც აღინიშნა პატარა სიუჟეტშიც შეგხვდებოდა რაღაც ნეგატიურად დამოკიდებულება იყო საზოგადოების მხრიდან ძალიან არასასიამოვნო მაგრამ როგორც ბავშვები ამბობენ რომ პანკისში არ იყო ეს სიტუაცია ისეთი როგორც შეგხვდებოდა როგორც წარმოდგენაც ჰქონდათ საზოგადოებას
არ ვიცი მე ამას რა უნდა დაირქვას. ჩვენ რაღაც ბოლო პერიოდის განმავლობაში სხვათა შორის ძალიან ხშირად გვიხდებოდა იმის თქმა, რომ ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და ისევე გულის შეგტკბება საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე, განსაკუთრებით კიდე პანკისში და პანკის ხეობაზე რომ საუბრობდნენ სხვადასხვა უარყოფით კონტექსტში პანკისელ ახალგაზრდებზე, თუნდაც ტერორისტები და არც მინდა გამეორება ამ სიტყვებისა, ფაქტურად უბრალოდ არ შეგვეძლო მიგვიღო ეს ცნებები ჩვენს ახალგაზრდებზე, იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ იზრდებოდნენ ის ახალგაზრდები, ვიცნობდით იმ ადამიანებს, იმ ახალგაზრდა ბიჭებსაც და ვერ წარმოგვედგინა ეს ახალგაზრდები ჩვენ ასეთი სტატუსით. და რა თქმა უნდა, ისევ პანკისელი ახალგაზრდებისთვის და საერთოდ პანკისის ხეობის მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისევ და ისევ განათლება, ისევ და ისევ ცნობიერების ამაღლება თვითონ თემში და მე მგონი რომ ამ არასამთავრობო ორგანიზაციების განსაკუთრებით კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდის დახმარებით ძალიან თავდადებული მუშაობით შეიძლება ესე ითქვას, თამამად შემიძლია ეს თქვა რომ არა ეს ორგანიზაცია რომ ამ ყოფილიყო პანკის ხეობაში, არ ვიცი რა იქნებოდა დღეს პანკის ხეობა. ჩვენ მე მგონი მივაღწიეთ იმას რომ ნამდვილად არ ვართ ის საზოგადოება ის თემი განსხვავებული თუნდაც სხვა საქართველოში მცხოვრების სხვა რეგიონების მოსახლეობისგან ერთნაირად გვიყვარს ჩვენი სამშობლო, ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ ვიყოთ განვითარებულებიც, რეალიზებულებიც და ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქეები. ქალბატონმა იზამ საუბრის დასაწყისში აღნიშნა, რომ პანკისში არ ირღვევა ქალთა უფლებები და მოკლედ ქალები ჩვეულებრივ ცხოვრობენ, მაგრამ თქვენთან საჭირო გახდა ქალთა საბჭოს შექმნა აი ამ კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდის დახმარებით. რატომ გადაწყვიტეთ რომ შეგექმნა და რა საკითხებს განიხილავს ეს საბჭო? ქალთა საბჭო შეიქმნებოდა მანამდე ამ გაეროს უმაღლესი კომისარიატის მხარდაჭერით იყო პროექტი, რომლის ფარგლებშიც პანკის ხეობის რამდენიმე სოფელში იყო შექმნილი ქალთა კლუბები. ამ კლუბებში ჩვეულებრივ იკრიბებოდნენ ეს ქალები, ეცნობოდნენ პრესას, კითხულობდნენ ჟურნალ-გაზეთებს და უბრალოდ საუბრობდნენ თავიანთ თუნდაც ინდივიდუალურად თავიანთ პრობლემებზე, ზოგად პრობლემებზეც და რაღაც ამ საუბრებში იკვეთებოდა ის საკითხები ქალთან მიმართებაში, რომ ვიცით რომ პანკის ხეობაში არსებობს ასევე ტრადიციული სამართლის კოდექსი და ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში პანკისელი არც ერთი ქალი არ მიმართავს სასამართლოს და მისი ყველა საკითხი განიხილება პირველ რიგში ტრადიციული სამართლის კოდექსით თემში. და უხუცესთა კავშირი წყვეტს მის პრობლემას. და სწორედ ამ პრობლემის გადაწყვეტის დროს ქალი არ იღებდა მონაწილეობას თავისი პრობლემის გადაწყვეტის პროცესში. და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მისი ინტერესი არ იყო გათვალისწინებული. ქალის საქმეს იხილავდა ან მისი მამა, ძმა, თუ მამა და ძმა არ ყავდა, მაშინ მისი გვარის წარმომადგენელი. და თუნდაც მამასთან და ძმასთანაც ქალი არ იყო იმდენად გულახდილი ღია და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მისი პრობლემა ცალსახად ხდებოდა მისი განხილვა მისი მონაწილეობის გარეშე და მისი ინტერესების გათვალისწინების გარეშე. სწორედ აი ეს ყველაზე ძირითადი პრობლემა იყო ჩვენ ქალებისთვის ამ შეკრებაში გამოიკვეთა ეს პრობლემაც შემდგომ გაჩნდა იდეა სწორედ ამ კლუბებიდან შემდგომ კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდის განსაკუთრებით შეიძლება ითქვას რომ იზას დამსახურება იყო ის მოლაპარაკებებს აწარმოებდა ჩვენს უხუცესებთან ეს ხანგრძლივი მოლაპარაკებები იყო რა თქმა უნდა არ იყო ადვილი ეს პრეცედენტი იყო ასეთ თემში რელიგიურ ტრადიციულ თემში ქალთა გაერთიანების შექმნა
მაგრამ საბოლოოდ თავდაპირველად რა თქმა უნდა თემი რაღაც სხვანაირად ირიბად უყურებდა ამ ყველაფერს შემდგომ ამდენი მოლაპარაკებების შეხვედრების შემდეგ ჩვენი სხვათა შორის ჩვენი უხუცესების თანხმობით მოხდა ამ ქალთა საბჭოს შექმნაც ბანკის ხეობის ყველა სოფლებიდან შეირჩნენ თვითონ ქალების მონაწილეობით ლიდერი ქალები და საბოლოოდ ამ ლიდერი ქალებიდან უხუცესთა კავშირმა თავიანთი შუამდგომლობით მხარდაჭერით აირჩიეს 15 ქალი და 2011 წელს დაარსდა ეს ბანკის ქალთა საბჭო თავდაპირველად გვერქვა უხუცეს ქალთა საბჭო კი იყვნენ პირველად უხუცესი ქალებიც მონაწილეობდნენ ამ ქალთა საბჭოს შეხვედრებში მაგრამ შემდგომ მოხდა უფრო განახალისება. უხუცესა კაცებმა გთხოვეს, რომ ქალთა საბჭო დაარქვითო და ცვლილება შეიტანეთო. და ცვლილება შეიტანეთო, უხუცესი არ გვინდაო სიტყვა ამოიღოთ, რახან არსებობდა ჩვენს თემში უკვე უხუცესთა კავშირიც და ჩვენი საქმიანობებიდან გამომდინარეც დავირქვით პანკისის ქალთა საბჭო. და 2011 წლიდან დღემდე ვაგრძელებთ და რა სახის ნავებს და საკითხებს განიხილავს საბჭო და თუ გაქვთ სტატისტიკაც ამ ხნის განმავლობაში რამდენი საქმე გაქვთ განხილული? საბჭო განიხილავს ქალის პრობლემას ნებისმიერი კატეგორიის საქმეს, მაგრამ საბჭო არ იღებს გადაწყვეტილებას. ქალთა საბჭო სწავლობს ქალის მიერ ქალი მოდის ჩვენთან, მოგმართავს თავისი პრობლემით. ჩვენ დგება ჯგუფი, რომელიც საქმეს, ადამიანის უფლებას, ეს იქნება განსხვავება, შვილების წართმევის საქმე, მემკვიდრეობის საქმე, ალიმენტი და სხვადასხვა კატეგორიის საქმეები და ჩვენ სწავლობთ ამ საქმეს, რა თქმა უნდა, და ეს შესწავლილი кейსი მიდის უხუცესთა კავშირთან. და ის საბოლოო გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ქალთა საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად ჩვენ გქონია ესეთი განხილვები, რომ ყველა ერთობლივად ვესწრებით ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესს, მაგრამ გადაწყვეტილებას იღებს ისე უხუცესთა კავშირი. იცი, მე დავამატებთ ის, მეც ვარ ამ საბჭოს წევრი. ანუ როგორც ვთქვი, თქვა, მედიატორის როლს ასრულებს ქალთა საბჭო, მაგრამ ყველაზე კარგი რაც მივაღწიეთ არის ის, რომ ეხლა ტრადიციიდან გამომდინარე, ქალი და კაცი, მე თუ მეტის ასაკოვანი კაცები მიც არიან უხუცეს საბჭოში, ქალები არ ჯდებიან მათთან მაგიდასთან არც მოსალაპარაკებად არც. მივაღწიეთ იმას, რომ ქალთა საბჭომ უკვე ისე დაიმკვიდრა და იმდენად კარგი ურთიერთობა აქვს უხუცეს კაცთა საბჭოსთან, რა თქმა უნდა ძნელი იყო ამისი მიღწევა, მაგრამ მივაღწიეთ იმას, რომ აი ჩვენი მომზადებული საქმე, ამა თუ ქალი შემოტანის საკითხზე ჩვენს მომზადებულ საკითხს, რომ ჩვენ ფაქტობრივად დამცველები ვართ იმ როგორც ადვოკატის როლში ისე გამოდის ქალთა საბჭო, მაგრამ არ მზის იქ, როცა ის კაცები გადაწყვეტილებას მიიღებენ. სანამ გადაწყვეტილებას მიიღებენ, მანამდე ჩვენს მიერ მომზადებული საკითხიდან ჩვენიდან ირჩევა 2-3 ქალი, ვინც იმუშავა ამ საკითხზე, ესენი მივდივართ მე ამ უხუცეს კაცთა საბჭოსთან და უყვებით რეალურ ისეთ საკითხებს, რასაც ეს ქალი თვითონ ვერ გაუბედავდა და მეტყვა. ამიტომ უხუცეს კაცთა საბჭო ჩვენ გვენდობა, იციან რომ ჩვენ ვიქნებით ობიექტურები და სრულ ინფორმაციას მივაწვით ამა თუ იმ საკითხს და მე უკვე ისინი იბარებენ გვარის უფროსებს და ესე ხდება. ძალიან ბევრი შემიძლია ვთქვა, რომ რაღაც 30-ზე მეტი დადებითად გადაწყვეტილი საკითხები გვაქვს, მაგრამ არის საკითხები, რომლებიც ჯერ კიდე პროცესშია და ჯერ არ არის კარგად გადაწყვეტილი. აი, უფლებებზე ვსაუბრობ და გასულ წელს თქვენ საფრანგეთის საელჩოს პრემიაც მიიღეს ადამიანის უფლებათა დარგში. კონკრეტულად რა მიმართულებით მუშაობდით და რისთვის დაგაჯილდოეს ეს რომ გითხრათ? კი, ჩვენ მივიღეთ, ძალიან დიდი პატივი იყო. ჩვენ ფაქტობრივად 2 ჯილდო მივიღეთ, ერთი საფრანგეთის საელჩოსგან და ერთი ნიდერლანდების საელჩოსგან, ქალბატონი გულიკო ხანგოშვილი, უხუცეს ქალთა საბჭო. ერთი იყო მე როგორც ადამიანის უფლებებში, ეს იყო როგორც ქალების, ასევე ბავშვების და საერთოდ პოლვილები და ის რაც პანკის ხეობაში ეთნიკური უმცირესობის დაცვის საკითხებში იყო, ეს იყო და მეორე იყო ქალთა საბჭოსი გულიკო ხანგოშვილი, რომელსაც ნიდერლანდების საელჩოს პრემია მიიღო. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო. არის ეს, რომ ჩვენ მუშაობთ ეთნიკურ უმცირესობასთან. ჩვენ ძალიან გვინდა რომ ისინი იყვნენ იმ კანონის ფარგლებში, რაც საქართველოს კონსტიტუციით ყველა ქართველს გვაქვს და ყველა ადამიანს უფლება, რა თქმა უნდა, ისინიც ამ უფლებებთან. თუმცა ახლა ვერ ვიტყვი რომ საიდანღაც, მაგრამ არის
ეხლა მოწყალდი ჯგუფი როცა არის და სოციალურად დაუცველი და ცოტა უფრო მოწყალდი ჯგუფიდან მათ არ იციან თავიანთ უფლებები. ჩვენ ინდივიდუალურად ყველა ოჯახთან შეგვიძლია მივიდეთ ვიმუშაოთ, მათ დავეხმაროთ. არა პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ასევე ჩვენ რეგიონში პანკის ხეობაში ასევე ცხოვრობენ ეკომიგრანტები და სხვა ის ადამიანები, ვისაც სჭირდება ძალიან ბევრი დახმარება. ჩვენ მზად ვართ ყოლა, ჩვენ არასდროს არ გაგვიბრუნებია ადამიანები, იცით, ჩვენ პროექტი არ აგვაქვს, ან არ გვცალია, ან ეს ჩვენი საქმე არ არის. და ალბათ ეს დაინახა, როგორც ნიდერლანდებმა, ასევე საფრანგეთის არჩევნებმა, ჩვენთვის დიდი პატივი იყო ეს ორი ჯილდოს მიღება. და საქართველოშიც მიიღეთ პრეზიდენტმა დაგაჯილდოვა თესების ორდენით გასულ წელს ასევე. ქალბატონო, ისა სრულწლოვანების გარდა მუშაობთ ახალგაზრდებთანაც, როგორც აღნიშნეთ, გაქვთ ახალგაზრდული ცენტრი, კონკრეტულად რა აქტივობები მიდის და ხორციელდება ამ დროისთვის ამ ცენტრში? როგორც ახალგაზრდები აღნიშნეთ, იქ არის ბიბლიოთეკა. კი. ჩვენ გვაქვს საგანმანათლებლო პროექტები, ასევე გვაქვს პროფესიული განათლება და ასევე გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრები, დისკუსიები და ყველა თემაზე მსჯელობა. მინდა სანამ მაგათ რაც გვაქვს ახლა ამაზე ვისაუბრო, მინდა ვთქვა, რომ პანკიში დღესდღეობით ვინც არის აქტივისტი, ვინც არის უკვე გამოჩენილი ლიდერი და ვინც არის საზოგადოებაში აქტიურად ჩართული, მინდა ვთქვა, რომ თითქმის ყველას მათ გავლილი აქვს ჩვენი საზოგადოებრივი ცენტრში სხვადასხვა კურსები. და მე ამაყი ვარ ხოლმე, იმიტომ რომ ვიცი, რომ მათ ჩვენთან შეხება ქონდა და ჩვენი გაზრდილი ახალგაზრდები არიან აქტივისტები. ჩვენ გვაქვს ჩვენ ქონდა ერთი დიდი ცენტრი დუში, მაგრამ წინა პრეზიდენტის დახმარებით ჯოყოლოსშიც გავაკეთეთ, ანუ ორი სასწავლო ცენტრი გვაქვს, სადაც პანკისის ხეობის ყველა ბავშვისთვის უფასო განათლებაა. ჩვენ გვაქვს როგორც ის სასწავლო კურსები, რომლებიც ესაჭიროებათ მათ გამოცების აბიტურიენტებია და დამწყებებია ყველა, ასევე გვაქვს პროფესიული განათლება, იმიტომ რომ უმრავლესობა პროფესიულ განათლებას იღებენ ახალგაზრდა გოგოები, ვინც ან ნაადრევად გათხოვდა, ან დაუშვათ ვერ ისწავლა და არის სოფელში დარჩენება, მაგრამ პროგრამებს მოიცავს. ეს არის მაგალითად ქალებისთვის გვაქვს როგორც კულინარია, ასევე გვაქვს ხელსაქმე, ქსოვა, თექა, ჭრაკერვა. ასევე გვაქვს პირველადი დახმარება, სამედიცინო დახმარება, რომელიც ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს და შემდგომ გარდა იმისა, რომ ამას სწავლობენ და გადიან ამ კურსებს, შემდგომ უკვე ჩვენ ვთავთ სხვადასხვა პროექტებში, რომელიც მე თან ესენი სწავლობენ პროექტის დაწერას, ფონდების მოძიებას და შემდეგ უკვე ვეხმარებით, რომ პატარა მცირე საგრანტო კონკურსებში მიიღო მონაწილეობა და გრანტიც მიიღონ. ძალიან მე უკვე ჩვენ ამაყებთ ხოლმე, რომ პანკიში როცა მივალთ და რაღაც სამკერვალო გაიხსნა ჩვენი დაფინანსებით, რაღაც გაიხსნა, ზოგმა მაღაზია გახსნა, ზოგმა კაფე გახსნა და მარტო ჩვენ კი არ ვაძებთ და ჩვენ არ აგვაქვს დიდი ფონდები, არის პანკიში უკვე მოქმედი სხვადასხვა დიდი ორგანიზაციები, რომლებიც აფინანსებენ და გრანტებს აძლევენ. ასევე სახელმწიფოს აქვს ძალიან დიდი პროგრამა აწარმოეს საქართველოს, ჩვენთან რომ გადიან ეს კურსებს, ისინი სწავლობენ ბუღალტერიას, სწავლობენ კომპიუტერს, სწავლობენ სხვადასხვა უნარებს, როგორ მოიძიონ და როგორ მოიძიო ფონდები, როგორ დაწერონ პროექტი და შემდგომ მიიღონ პროექტი დაფინანსდეს. ასევე ახალგაზრდებისთვის, როგორც გითხარით, ბავშვებისთვის ჩვენთან ასე კი შეუზღუდავია. პირველი კლასიდან ბავშვს დიდობამდე აბიტურიენტებთან რო ჩააბარებს სტუდენტები, როცა სწავლობენ და მერანებებზე ჩავდეთ მიდის ეს სწავლება. ყოველდღიურად შაბათ-კვირის გადა. შაბათ-კვირას უფრო გვაქვს ხოლმე ტრენინგები და შეხვედრები. ასევე თუ კი რამე პრობლემატური საკითხი წამოვიდა ან ახალგაზრდებისგან, ან მათ უნდათ ხელისუფლებასთან შეხვედრა, ან უნდათ რომელიმე ცნობილ მწერალთან შეხვედრა, ან ესეთი საკითხები, ამ საკითხებს აუცილებლად ვაორგანიზებთ შეძლების დაგვარად, იმიტომ რომ ყოველთვის არ არის ბევრი ფული და არიან ისეთი ადამიანები, ვინც ყოველგვარი ფინანსური ინტერესის გარეშე მოდიან შეხვედრაზე, ხვდებიან ბავშვებთან შეხვედრები, ესენი სწავლობენ მერე გარდა იმისა სწავლობენ დისკუსიაში, როგორ მიიღო მონაწილეობა, როგორ დაიცვან დრო და ეს ძალიან კარგად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ქართველ ახალგაზრდებთან. პანკიში მცხოვრები ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც იგივე პანკისელებია, უბრალოდ ქართულ სოფელში ცხოვრობენ. მათ შორის არ იყო ბოლო წლებში 2014 წლიდან დავიწყეთ საკობიანო ყვარელწყალი მატანი და პანკისელი ბავშვების ერთობლივი პროექტები. ესენი ერთად არიან ბანაკში, ერთად მონაწილეობენ ტრენინგზე, რაღაც იღებენ ერთად ვიდეოებს და ძალიან აქტიურად. ასევე ქალთა საბჭომ დაიწყო პანკისელი საკობიანო ყვარელწყალში ხოსე და ქალებთან მუშაობა, რომ გაუზიარონ მათ თავიანთი გამოცდილება, აიყოლიონ ისინი და ერთად გააკეთონ სხვადასხვა პროექტები. დიახ. ქალბატონო სვეტა, ადგილობრივი ბრძანდებით და დასაქმება ისევე როგორც მთელ საქართველოს ხეობაშიც მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. რამდენად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ქალებისთვის ამ კუთხით გაძლიერება, რომ მათ ჰქონდეთ საკუთარი შემოსავალი?
რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ქალების გაძლიერება ამ კუთხით გამომდინარე იქიდანაც რომ ჩვენ ტრადიციების თანახმად ქალი ძირითადად არის ოჯახში და დასაქმება თუ არა ოჯახშივე საკუთარი პატარა ბიზნესი რომ ჰქონდეს შეიძლება ითქვას რომ სხვა პერსპექტივა ჩვენ ცხოვრებაში ამ ხრივ არ არის სწორედ ეს დასაქმების არქონის გამო და ამ ეკონომიკური მდგომარეობის გამოც იყო რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ოჯახი ტოვებდა ხეობას და გადიოდნენ მიგრაცია მიმდინარეობდა და ამ ხრივაც ქალთა საბჭომაც და ასევე კარდებმაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა და ასრულებს და აგრძელებს ამ ხრივაც მუშაობას რომ ქალებს გაუჩნდეთ ინტერესი რომ შეისწავლონ თუნდაც ის როგორ უნდა განავითარონ ბიზნესი, როგორ უნდა დაწერონ პროექტი, როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ბიზნეს პროგრამებში. არის ამ ხრივაც რაღაცა ძვრები, პატარა ეს საოჯახო სასტუმროები იქნება, მცირე ბიზნეს პროგრამები იქნება და ჩვენთან კიდევ ამ ფონდში, თუნდაც პანკის ხეობაში რამდენი დასაქმებულია 40-მდე ადამიანი ქალბატონი არის დასაქმებული. ფაქტიურად სკოლა ამ ორგანიზაცია და ბაღები მეტი დასაქმების ადგილები, სამუშაო ადგილები პანკისში არ არის და ძირითადად ამჟამად ცდილობენ რომ ამ საერთაშორისო ორგანიზაციების პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა და რაღაც მცირე ბიზნესით დაკავდნენ. როგორც ვიცით, თქვენი დახმარებით ქალებმა დაიწყეს ასევე ტრადიციული კერძების და ასევე ნუგბარის დამზადება და მათი გამოტანა სხვადასხვა გამოფენებზე. აი რა სახის პროდუქცია მზადდება და სად შეუძლია მომხმარებას მათი შეძენა, რომ ვიცოდეთ? ჯერეთი გამოფენებში ვიღებთ მონაწილეობას და ჩეჩნური ჰალვა გახდა ძალიან პოპულარული, იმიტომ რომ არ იცოდნენ რა იყო, ასევე ამას დაერთო ის, რომ გასულ წელს ჩვენმა ქალებმა მიიღეს მონაწილეობა მიგრაშოუში, ჩემი სამზარეულო წესები და გამარჯვებულები იყო, იქითანაც გაიცნო მთელმა საქართველოს პანკის ხეობა და ძალიან დიდი ინტერესი ახლა პანკის ხეობის განსხვავებულ საჭმელზე არის მოთხოვნა. სად შეიძლება ჯერეთი გამოფენებში ვიღებთ მონაწილეობას ასევე ისა უკაცრავად გვატყობინებენ რომ ზარია სტუდიაში მოგესალმებით გისმენთ მოგესალმებით გამარჯობა თქვენ ძალიან კარგად ვიქნებთ ხშირად დიახ მოგესალმებით ეხლა მინდა შევეხო ჩვენს პანკისელ ქართველების მდგომარეობას ძალიან კარგი თემაა და კარგად საუბრობენ თქვენი სტუმრები მაგრამ შთაბეჭდილება შეიძლება რომ კითხოთ პანკისი სადღაც მიყრუებული იყო და გამოქვაბულში ცხოვრობდა და ეხლა ისწავლოთ არასამთავრობო მართალია დიდ საქმეს აკეთებენ მაგრამ რაღაცები მეკითხით რომ დაახლოებით 50 წლის და უფრო აკეთებ პანკისელი ახალგაზრდები და პანკისელი ვაჟკაცები და ქალები სხვადასხვა რაიონებში მუშაობდნენ თუნდაც გურჯანში მუშაობდა კომისრად სატიაშვილი ხორცკომბინატის დირექტორი ხუადილე ისკარიშვილი ერთი გაურგაშვილი ჩემი თანაკლასელი იყო ძალიან კაი ბიჭი იყო პანკისელი და მე ძალიან დიპატის ავწევ მაგხავს პანკისელებს გარდა ამისა იციან კარგი მეგობრობა იციან თანადგომა და მარტო ნეგატიურს რო ახსენებს ის პანკისელი მასწავლებელი პოლიტიკური ყველაფერს კარგს ლაპარაკობ თუმცა აღსანიშნავია ის პრობლემებიც რომლებიც არის და თავისი წესები აქვს მაგათა მინდა ეხლა ვთხოვოთ თქვენ სტუმრებს რომ აი დაგებით კიდევ რა აქვს პანკისელებს რომლებიც კარგი იქნება რომ ჩვენ გადმოგცენ ჩვენ კარგით დიდი მადლობა მაყურებელმა ჩათვალა რომ სულ პრობლემებზე და ნეგატიურზე არა მე მინდა უპასუხო ზარის ავტორს ძალიან დიდი მადლობა რომ ქისტი მეგობრები ყოლია მაგრამ იმ წლებში 50 წლისი როცა ახსენებს ნამდვილად პანკისელი და ქართული ხალხ შორის იყო, იმიტომ რომ მე მაგალითად შერეული ოჯახიდან რომ დედა ქისტი მყავს და მამა ქართველი მყავდა და მაშინ იყო რაღაც 90-იან წლებში როცა საქართველოში პრობლემები იყო, ასევე მოხდა პანკიშიც, როცა რაღაცა აირია ქვეყანა პანკიში თითქოს რაღაცა გაიყო. იმ წლებს დაემთხვა ზუსტად ეხა მოგმართლა დაგვიფაროს რომ პანკიში ყველაფერი ცუდი ხდება და პირიქით ჩვენ ვამაყობთ რომ პანკიში ვართ და მე მაგათ არასოდეს დამიმალია რომ ნახევრად ქისტი ვარ ჩვენ პირიქით გვიამაყება და ძალიან დიდი მადლობა რომ მას ყავს მეგობრები მაგრამ
იმ წლებში, როცა პანკში ცუდი რაღაცები ხდებოდა, ეს მედიაციის იაშქრება, თქოს ქართველებიც ისე უყურებდნენ, მე ამას დაემთხვა სხვადასხვა რაღაც სირიაში გადინება რაღაც და ამიტომ იყო და ჩვენ ლაპარაკობთ იმას, რომ თითქოს აღარ იყო ქისტების და ქართველების მეგობრობა. მაშინ იმ წლებში 50 წლის წინ ქართველები ქისტებში ცხოვრობდნენ, აბა ეხლა ცხოვრობიან? არა, არ შეიცვალა, ბევრი რამე შეიცვალა, თუმცა ეხლა ჩვენ მუშაობთ ზუსტად იმიტომ, რომ ისევ ისეთი მეგობრები და ძმები ვიყოთ ქართველები და ქისტები, როგორც იყო წინა წლებში. ქალბატონო შეტა თქვენ ხომ არ დაამატებდით რამე სამ ურთიერთობების შესახებ? მე ერთი რამის თამამად თქვა შემიძლია რომ მოკლედ ის რა მეგობრობაც და ის რა ძმობაც იყო პანკისელი და ქართველ საზოგადოებას შორის სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი რამაც გადაარჩინა კიდეც პანკისი და თლად ნეგატიურად და თლად უარყოფითად არ წარმოჩინდა. მანაჩემს ძალიან ბევრი ძმადნაფიცები ყავს ქართველები, დღესაც ოჯახებით მეგობრობთ კიდეც ჭირშიც, ლხინშიც ერთად ვართ და ნებისმიერი ვინმე როცა იტყოდა პანკის ხეობაზე რამეს, პირველ რიგში თუნდაც სოციალურ ქსელში ჩვენი ნაცნობები მეგობრები, ახალ ქართველი მეგობრები, ისინი წერდნენ რომ არა ეს მართალი არ არის, ჩვენ ვიცნობთ იმ ხალხს. შეიძლება ითქვას რომ წინა თაობამ ძალიან კარგი დამოკიდებულება ჰქონდა და ამის შედეგით გამოჩნდა კიდეც რომ გრძელდება დღეს რაღაც პერიოდი იყო როგორც იზამ აღნიშნა რაღაც თითქოს ჩავარდნასავით რაღაც მოიტანა ამ პერიოდმა და დღესდღეობით საბედნიეროდ ისევ სწორედ ამ არასამთავრობოების დამსახურება ნამდვილად იყო ეს რომ ჩვენ ეს გქონდა ეს რაღაცა დავინახეთ რომ გვაკლია ეს და სწორედ ის რაც გვეკლდა იმის განხორციელება და იმის განვითარება დავიწყეთ და შედეგსაც მივაღწიეთ. ქალბატონო იზა რომ გავაგრძელოთ პანკისელი ქალების ხო პანკისელი ქალების როგორც გითხარით ძალიან პოპულარულია გამოფენებში ვიღოთ მონაწილეობას და გაგვაქვს ასევე მოთხოვნა არის შეკვეთებს იღებენ ძალიან ბევრს ასევე ძალიან ბევრი ტურისტები როცა ჩამოდიან ასევე სხვადასხვა პანკისში მოსული ჟურნალისტი იქნება თუ საერთაშორისო ორგანიზაცია თუ ისე სტუმარი ძალიან იციან სად მზადდება შეკვეთებს აძლევენ და ძალიან კარგი რეალიზაცია აქვს ადგილზე და ამას ჩვენ ვასწავლით. ჩვენ გვაქვს კულინარიის კურსი, სადაც სწავლობენ ჩეჩნურ ტრადიციულ, ანუ ქისტურ ჩეჩნური ტრადიციული ეთიგივია და სწავლობენ ამ ქისტურ ტრადიციულ კერძების და ტკბილების ამზადებას და ბავშვებში და თაობაში გრძელდება და ის რაც მივიწყებული რეცეპტები იყო, ეს ჯიშკალანაშარის თუ რაღაცები ყველაფერი წამოწიეს და აგრძელებენ ამ პროდუქციის ამზადებას. თვითონ კონკრეტულ თემში საქმიანობის გარდა და ნდობის გარდა თვითონ ამ თემის მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს ხოლმე არასამთავრობო ორგანიზაციების მდგრადობის თემა ფინანსური კუთხით. თქვენ ორგანიზაციას თუ გქონია მსგავსი პრობლემები და რა პრობლემებია ხოლმე რომლებიც ორგანიზაციას ჩვენ ორგანიზაციას ქონდა გასულ წელს პრობლემა რომელიც სხვადასხვა მედიამ გახდა საინფორმაციო რადიო ვეიმ ძალიან ბევრჯერ მიუძღვნა სიუჟეტი ჩვენ ქონდა ჩავარდნა იმიტომ რომ აი სასწავლო ცენტრებში დაიხურა ის კურსები დაფინანსება უკვე აღარ ქონდა და ამას ძალიან განვიცდით თუმცა ახლა ჩვენ სხვა როგორც გითხარით ახლა ჩვენ მარტო პანკში არ მუშაობთ ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ძალიან კახეთში ჩვენ გურჯანშიც ქონდა და დავამთავრეთ პროექტი ეხლაც მუშაობთ სხვადასხვა არასამთავრობოებთან ჩვენ დედებს ვეხმარებოდით ახალშობილებს ძალიან ბევრი საჩუქრებს და ასევე ტრენინგებს გადიოდნენ დედები და ასევე გვაქვს თელავის რეგიონში ლაგოდეხში მუშაობთ სხვადასხვა პრობლემებზე მაგრამ ჩავარდნა ქონდა გასულ წელს ეს იყო ჩავარდნა მხოლოდ პანკის ხეობაში იმ ორი სასწავლო ცენტრის დახურვის რომელიც საშიშროებაც იყო 5 თვე ფაქტიურად ქონდა გაჩერებული თუმცა გამოჩნდა საერთაშორისო ორგანიზაცია რომელიც დაგვეხმარდა დღესდღეობით მუშაობდა ვაგრძელებთ გრადობას ახლა ჩვენ სულ ფონდების ძიებაში ვართ ჩვენ როგორც ყველა არასამთავრობო ჩვენც სხვადასხვა კონკურსებში ვიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა ფონდი კი ქვია ისე უკატყობინებენ რომ ზარია მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ მონა ეხლა ერთი მაინტერესებს მაპატიეთ რომ შემოვიძრები ხოლმე თქვენ საუბარში მაგრამ დაახლოებით ამის წლის წინ ტელეკომპანია გურჯანის ეთერში ეროვნული უმცირესობის საკითხი განიხილებოდა და კარგად ვახსოვს უყურებდი მაგას და ერთი პაგისიდან იყო ერთი კარგი გოგო ახალგაზრდა გოგო დაახლოებით 20 წლამდე და საუბარში პირდაპირ განაცხადა თამამად რომ ჩვენთან არის ასეთი წესიო რომ
როდესაც ახალგაზრდების ხედვასო, ერთი წლითაც რო უფროსი შემოიდესო, მონტიზების ნიშნად ყველა ფესტებს გებითო. რამდენად არის დღესაც გამარტრებული ეს ტრადიცია. Ანგიში და რამდენად ცემენ პატივს ასაკობრივ ადამიანებს და ეს რამდენად მისაღებია სხვა დანარჩენი ეროვნული უმცირესობისათვის და თუნდაც ჩვენი ქვეყნისათვის. იქნება არასამთავრობო წარმომადგენელმა ამასთან დაკავშირებით თავისი აზრი განმარტოს ეს ყველაფერი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ზარისთვის, რომ დავასრულოთ ეს მდგრადობის თემა და შემდეგ უკვე მაყურებელსაც გავცეთ პასუხი. ხო, მდგრადობის თემაზე დაკავშირებით როგორც ყველა სხვა არასამთავრობო ჩვენც ფონდების სიებაში ვართ, ყოველთვის ვეძებთ, ყოველთვის სხვადასხვა კონკურსებში ვიღებთ მონაწილეობას, ზოგჯერ ვიღებთ დაფინანსებას, ზოგჯერ არა. ჩვენ ფონდი კი ქვია, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ფული, რომ ჩვენი ფონდით გავაგრძელოთ და ვართ ფონდების მოძებნაში. მდგრადობაზე რო გითხათ, ყოველთვის ვართ დამოკიდებული სხვადასხვა დონორზე. თუმცა ისე რომ ორგანიზაცია უკვე დამხნის განმავლობაში ფუნქციონირება არ შეუწყვეტია არც წრე. რაც შეეხება მაყურებლის ზარს საოცრად თუ არა ეს წესი. კი, გრძელდება. მე მაგალითად პირადად ძალიან დიდ პატივს ავცემ ამ წესს, მიუხედავად იმისა, რომ ქართველი ვარ, არ არსებობს ჩემზე ერთ წლით უფროსი კი არა, შეიძლება მაგალითად პანკიში ესი არის და ეს არა მარტო პანკიში, მე მთიული ვარ და მამა მთიული მყავდა და მთის ხალხში ყოველთვის წესი იყო, რომ უფროს ადამიანს პატივი უნდა სცე. გარდა მაგისა, პანკიში არის არა მარტო უფროსი, თუზის ქალი და მithudes ახალგაზრდა შემოვიდა ბიჭი, აუცილებლად მაინც უნდა წამოდგე. ხა შეიძლება პირდაპირ ფეხზე არ ადგე, მაგრამ აუცილებლად უნდა წამოიწიო პატივისცემის ნიშნად. ეს ტრადიცია არის. გარდა მაგისა, რომ აუცილებლად უფროს ფეხს ეს სავალდებულოა, ყველა იცავს მაგას, რომ როცა შემოდის კაცი ჩვენ მაგალითად როცა დარბაზში ვზივართ და სხვადასხვა საკითხს ვიხილავთ და შემოდის ბატონი ხასო ან სხვა მამაკაცები, უხუცესები, მთელი ქალები ყველა ვდგებით ფეხზე, სანამ ის არ დაჯდება, ჩვენ ყველა ვდგებართ ფეხზე. ეს არის უბრალოდ პატივისცემის გამოხატულება. გარდა მაგისა, ამას მინდა რომ დავამატო, რომ როცა ქუჩაში მოდიან ქალები და მეორე მხარეს საპირისპირო მხრიდან მოდის მამაკაცი ასაკიანი, აუცილებლად ქალი უნდა გაჩერდეს და უნდა დაელოდოს, სანამ არ ჩაივლის, მან პირისპირ არ უნდა გაუაროს გვერდით, პატივისცემის ნიშნად უნდა შეჩერდეს, სანამ ის უხუცესი კაცი არ გაივლის, ქალი უნდა დაელოდოს. ეს რა თქმა უნდა ეს ტრადიცია გრძელდება და პანკიში ყველა ახალგაზრდა და ყველა ცდილობენ, რომ თავიანთი ტრადიციები აუცილებლად შეინარჩუნონ. პანკისი მაგით არის ცნობილი, რომ ტრადიციებს ინარჩუნებენ და უფროს უმცროსობა დღესაც არის და დიახ გრძელდება. რაც არ უნდა განსხვავებული აზრის და რაც არ უნდა განსხვავებული რელიგიაში, რა თქმა უნდა, არის იქ სხვადასხვა მიმდინარეობა, ეს ტრადიცია, უფროს უმცროსობა ყოველთვის არის დაცული. დიახ. ქავტონო სიტყვით თქვენ რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ ეს ყველაფერი, მაყურებელმა მოგმართათ კითხვით, როგორ ფიქრობთ ეს რამდენად გამართლებულად არა ვამაყობ, რომ ნამდვილად ჩემს ხალხს აქვს ეს ტრადიციები და საუკუნეების განმავლობაში ვინახავთ ამ ტრადიციებს, როგორი ცივილიზაციაც არ უნდა გამიცადოთ და რა ეპოქაშიც და რომელ საუკუნეშიც არ უნდა გადავიდეთ, მაინც ჩვენი ტრადიციების დამცველები და მატარებლები ვართ. ამ მხრივ ის რაც კარგია, რა თქმა უნდა, რაც მით უმეტეს უფროს უმცროსობის პატივისცემის ეს წესი, რა თქმა უნდა დავიცვათ და შევინახოთ კიდეც, მაგრამ რაც არის ის მოძველებული ტრადიციები, რა თქმა უნდა, მათი გადახალისება და შეცვლაც ზოგიერთ განმარტებით აღადროს ეს არის ტრადიციები, მაგრამ პანკიში ამ ტრადიციების დაცვა უფროს უმცროსობის და მე მგონი სავალდებული არა უფროსის პატივისცემა განსაკუთრებით უხუცესების და მოხუცების პატივისცემა ჩვენთან განსაკუთრებულად არის ეს ქალი იქნება თუ კაცი იქნება ჩვენი უხუცესი მომლელის გარეშე და ყურადღებობის გარეშე არც ერთი არ არჩება არა ესეთი ოჯახი შეიძლება ითქვას არ ფასობს საზოგადოებაში სადაც უფროს პატივს არსებობს დიახ დასაგებია. ახლა მინდა გადავიდეთ უფრო სამოქალაქო აქტივიზმის თემას შევეხოთ, როგორ ფიქრობთ, რამდენად ძლიერია სამოქალაქო აქტივიზმი და სამოქალაქო საზოგადოება პანკისის ხეობაში, არ გულისხმობს სამოქალაქო ორგანიზაციებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, თვითონ მოქალაქეობრივი სამოქალაქო აქტივიზმი რამდენად ძლიერია. ჩვენ ყველა ვნახეთ ჰესების თემასთან გამოხატული პროტესტი და ყველას ერთსულოვნება, თუმცა არ მგონია ყველა საკითხთან დაკავშირებით
ასეთი ერთსულოვანი იყოს მოსახლეობა. რა არის საკითხი, რის გამოც ისინი ერთსულოვნები ხდებიან და ერთი საკითხის ირგვლივ ინტერესდებიან? შევპასუხე. ორივე საზრი მაინტერესებს. სამოქალაქო აქტივისტები ძალიან აქტიურები არიან პანკისში და საკმაოდ არიან. ეხლა მაგალითად ახმეტაში ვერ ვიტყვი რომ სამოქალაქო აქტივისტები არიან და ესე გამოკვეთილი ის რა როგორც პანკისში. პანკისში საკმაოდ აქტიურები არიან, გამოკვეთილი ლიდერები ხა ტელევიზიამაც იცით და ხშირად ჩნდებიან და სხვადასხვა რაღაც გარკვეულ საკითხებზე, მაგალითად ეს ალბათ მკითხავთ ესთან და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ერთსულოვანი ხდება პანკისში და ყველა უერთდება ამ სამოქალაქო აქტივისტების გამოწყობილ ინიციატივას. მგონი ცოტა უფრო კარგად ითქოს ამას. ხა სამოქალაქო აქტივიზმი შეიძლება ითქვას, რომ პანკის ხეობაში საკმაოდ განვითარებული არის. იმ ხრივაც, რომ არის სხვადასხვა, აი თუნდაც რელიგიური ლიდერები არიან ტრადიციული ლიდერები, არიან სამოქალაქო თვითონ საზოგადოებაში ჩართული აქტიური ლიდერები. თავთავიანთ მიმართულებაში შეიძლება განსხვავებული შეხედულებები ჰქონდეთ და მთლიანი საზოგადოება არ ერთვება, მაგრამ ის რაც თქვენ აღნიშნეთ ჰესთან მიმართებაში, ის რაც თემს თლიანად ეხება, თლიანად მოსახლეობას, მათ მდგომარეობას, მათ იმ გარემოს, სადაც ეს მოსახლეობა ცხოვრობს, რა თქმა უნდა, ყველა ერთსულოვანია, მან მნიშვნელობა არ აქვს, ის განსხვავებული ბრწამსის მატარებელია, სხვა რელიგიური ლიდერია, ტრადიციულია თუ ვინც არ უნდა იყოს. ის რაც თლიანად მოსახლეობას და იმ გარემოს ეხება, აქ ყველა ერთსულოვანი არის. და სწორედ ეს სურათი იყო იმ ჰესის პრობლემასთან დაკავშირებით, რაც ვნახეთ. ხალბატონო იზა, თქვენს ცენტრში განსაკუთრებით ბევრი ახალგაზრდები არიან, საინტერესოა თუ აქვთ კონკრეტული ინიციატივები და თუ მართავენ თვითმმართველობას, თუნდაც ხეობაში, თუნდაც სოფელში, პრობლემის მოგვარების მიზნით, უსმენთ თუ არა ადგილობრივი თვითმმართველობა მათ და აი კონკრეტული შედეგები თუ აქვთ მათ მუშაობას. ნამდვილად აქვთ, ძალიან აქტიურები არიან, ძალიან უნდათ ამ პატარებს, სკოლის მოსწავლეებს, რომ უყურებენ სხვა სამოქალაქო აქტივისტებს, მათ ბევრი ისწავლეს, როგორ უნდა აყენოს საკითხი და რა პრობლემებია. ძალიან აქტიურად ჩვენ მქონდა ამ წელს ორი შეხვედრა ქონდა თვითმმართველობასთან, ორივე ბავშვების მიერ მომზადებული ინიციატივები. მერიის წარმომადგენლებს პირველ მოადგილეს ბატონ ზაზა მიგრიაულთან და ახალგაზრდული სამსახურო სოფელსა და მათ დაუყენეს ესა თუ ის საკითხები, რაც არის სოფელში მოსაგვარებელი. შეცდომის დაგვრად ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ არ ითვალისწინებენ, ეს იყო სპორტული რაღაც ქუჩის ტრენაჟორების და ამის მოწყობა ბავშვების დაყენებული საკითხი იყო. ასევე იყო ძალიან დიდი პრობლემა ერთ-ერთი სკოლის მისასვლელ ქუჩის მოხრეშვაზე, ასევე რაღაც ლამპიონებზე. ეს ბავშვები აქტიურად აყენებენ ამ საკითხებს და შეძლების დაგვარად ზოგი საკითხების დაკმაყოფილება ხდება. და თვითონ მოქალაქეებიც აქტიურად არიან ჩართულები ადგილობრივ თვითმმართველობასთან, თუნდაც სოფლის პროგრამის ფარგლებში თემში არსებული პრობლემების გამოვლენა, რომელი პრიორიტეტულია, რომელია მათთვის მნიშვნელოვანი, ის რაც თემის პრობლემა, რომელიც უნდა გადაწყვეტოს თვითმმართველობამ, მათთან მიმართებაში ამ მხრივ აქტიურად არიან ჩართულები და აინტერესებთ ეს პრობლემა კონკრეტული ორგანიზაციის საზრუნავი და გადასაწყვეტია. ძალიან აქტიურები არიან პანკისეები. ამ მხრივ გაანალიზებული აქვს და იციან რომ რომელი უნდა გადაწყვეტოს, რომელია ადგილობრივი თვითმმართველობის გადასაწყვეტი პრობლემა და რომლის შემთხვევაში უნდა მიმართოს არასამთავრობოს. დიახ, ხალბატონო იზა საუბრობდი სწორედ ახალგაზრდულ ცენტრზე და ჩვენ ვიცით რომ გარკვეული ჯგუფების მიმართ არის ხოლმე წინააღმდეგობა, რომ ისწავლებოდეს მუსიკა, ხატვა. თქვენ ცენტრში თუ ხდება მსგავსი ხელოვნების საგნების სწავლება? ეხლა ისწავლება. იყო რაღაცა პერიოდი, როცა დავიწყეთ, იყო წინააღმდეგობა, ისიც არა მთელი მოსახლეობის მხრიდან, აი რაღაც გარკვეული ჯგუფის მხრიდან, რომლებიც რა თქმა უნდა ეწინააღმდეგებოდნენ ამ იმას და ამაზე ჩვენ მოსახლეობა დაგვიგვაჩი სხვა მშობლები და სხვა მოსახლეობა რომ მათ თქვეს რომ ჩვენ გვინდა ჩვენ შულებს უნდა ეხლა ისწავლება ცეკვაც და სხვადასხვა კურსები გვაქვს, მუსიკაც გვაქვს, ასევე სალამური და სხვადასხვა საკრავები ჩვენგური და
ხოთაშუს აქტიურად დადიან ბავშვები და ერთი ფაქტიც აღარ ყოფილა ამ მთლიანი წლის განმავლობაში ესეთი შემთხვევა. მოსახლეობა მიხვდა მაგას, რომ ვისაც რა უნდა, ვისაც უნდა, მისი უფლება არ უნდა დაირღვას, ვისაც უნდა, რომ ესა თუ ის საკრავი ისწავლოს. დიახ. ეს რა არის საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ პრობლემაა ხეობისთვის და რაზე ისურვებდით, რომ მოქალაქეებმა უფრო მეტი ყურადღება გაამახვილონ და უფრო გააქტიურდნენ ქალბატონო სვეტა. ადგილობრივი ხართ და უფრო კარგად იცით რა პრობლემები რჩება ჯერ კიდევ და რაზე არის უფრო კიდევ დიდი აქტიურობა საჭირო, რომ უგვარდეს ესეთვის პრობლემა. ძირითადი პრობლემა, რა თქმა უნდა, ისევ უმუშევრობა არის ხეობაში და ამ ხრივ რომ დასაქმდნენ ის რა პროგრამებიც არის, თუნდაც არასამთავრობოების, თუნდაც სახელმწიფო პროგრამები დასაქმების ხელშეწყობის ხრივ რომ აქტიურად უნდა იყვნენ ჩართულები. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ მოსახლეობა აქტიურად იყოს ჩართული, მიიღონ პროექტებში მონაწილეობა, ისწავლონ მცირე ბიზნესის მართვა და მასთან დაკავშირებული სხვა რიგი საკითხები, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მოსახლეობის საკმარისი არ არის რაღაც კატეგორია, რომელიც ამას უკვე კარგად აკეთებს, მაგრამ მოსახლეობის დიდი ნაწილი მაინც რჩება ისევ ამ პრობლემის წინაშე. და ამ ხრივ ისევ და ისევ განათლება, ისევ და ისევ პროფესიული განათლების მიღებაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ხეობაში, ადგილზე გაგრძელდეს ეს პროფესიული კურსებიც. რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების ხრივ მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. არის ძალიან ბევრი პრობლემები, რომლებზეც შეიძლება ითქვას, რომ პანკისელი მოსახლეობა ხმამაღლა ვერც საუბრობს, მაგრამ მაინც საჭიროა ამ ხრივაც, რომ მუშაობა გაგრძელდეს ისევ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების, მათი დასაქმების და მათი განათლების მიმართულებით. სახელმწიფო მეტი პროგრამებია კიდე საჭირო, იცით რა. აი მაგალითად დღეს მოგმართა ერთმა ქალბატონმა, რომელიც არის ონკოლოგიური ავადმყოფი, ის არ არის საქართველოს მოქალაქე, თუმცა ძალიან ბევრი დარჩა მოქალაქეობის არ მქონე. თუ არ ახარ საქართველოს მოქალაქე, ვერ ჩაერთვები საყოველთაო აი ამ პროგრამაში. ანუ ეს ჩვენ ძალებს არ აღემატება, ჩვენ არ შეგვიძლია ესეთი საკითხები, არის ესეთი რიგი საკითხები, რომლებიც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს, თუმცა არის მიმართვიანობა და ვცდილობთ რომ მოვაგვაროთ ესა თუ ის საკითხები, მაგრამ არის ძალიან ბევრი პრობლემა, რაც არა მარტო პანკში, თუმცა საქართველოში რაც არსებობს რაღაცა პრობლემები, ის ასევე პანკისელებსაც აწუხებთ. დიახ, და რაზე ისურვებდით, რომ კონკრეტულად ხეობის მაცხოვრებლებმა გაამახვილონ ყურადღება რა? ვისურვებდი, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ იმათ, რომ ძალიან გულიწება, რომ პანკისთან გადინება არის. ძალიან კარგი იქნება თუ მაგალითად როცა თუ წავლენ და იქ კარგი იქნება სახელმწიფოს რომ ქვეყანას უტოვებენ, რა თქმა უნდა მე გულიწება, მაგრამ ის ადამიანები, ვინც ქვეყანას უტოვებენ და ჩადიან და რო კარგ პირობებში იყვნენ და იღებდნენ ცხოვრების უფლებას, კარგი თუ კი მაინც გადაწყვეტეს, შეიძლება კარგი ყოფილიყო მათთვის, მაგრამ ეს ხალხი ისევ უკან ბრუნდება და ისინი არ არიან სრული ინფორმირებულები და აი ეს გულწრფელად რომ ესე მიდიან იციან რომ ქვეყანაში ჩავლენ რაღაც მაძიებად მიდიან სტატუს მაძიებად მე იქ არ უმართლებ და ისე უკან ბრუნდებიან და აი ამაზე არის კიდევ ბევრი სამუშაო რომ მათ იცოდნენ რა ელოდებათ იქ და ახალგაზრდებისთვის ადგილზე დასაქმების, განათლების მიღების, აი ადგილზე ისეთი თუნდაც გასართობის შემეცნებითი ცენტრები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდები ძირითადად ძალიან ჯანმრთელი ჯანსაღი ახალგაზრდობა ძალიან მნიშვნელოვანია, აი თუნდაც სპორტული მიმართულებით მათი ჩართულობა, მეტი ხელშეწყობა ამ ხრივ და დიახ. ქალბატონო, ის ასევე საინტერესო თქვენი ორგანიზაციის სამომავლო გეგმები როგორია? ჩვენი სამომავლო გეგმები არის ის, რომ პანკისთან არ გამოვალთ, მაგრამ ვეცდებით, რომ კიდე ის, რაც ჩვენ ვიცით, სადაც გვაქვს ჩავარდნა, კიდე უფრო მეტი ყველა სათაო ოჯახამდე რომ შეგვეძლოს, რომ ვიცით, არა მარტო ბავშვების, ასევე ოჯახების, სოციალურად დაუცველ ოჯახებს, რასაც კი სახელმწიფო ეხმარება, მაგრამ ის არ არის საკმარისი, ჩვენ გვინდა რომ მოწყვლადი ჯგუფები აღარ არსებობდნენ.
და გვინდა რომ ყველა იყოს ბედნიერი, რა თქმა უნდა ჩვენ როგორც შეგვიძლია რომ ისინი ჩავთოთ სხვადასხვა პროგრამებში მივიყვანოთ. ძალიან მინდა რომ არც ერთი ადამიანი აღარ იყოს მოქალაქეობის არ მქონე პირი და გამოგვიდეს ისეთი პროექტი რომ ყველა იყოს საქართველოს მოქალაქე სრულუფლებიანი და გქონდეს ბევრი პროექტები როგორც ახალგაზრდებისთვის ასევე, მაგრამ არა მარტო პანკიში. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ გამოსვლები პანკის სხვა რეგიონებშიც მუშაობ და გვინდა იგივე რაც მაგალითად პანკისის გაკვეთები არ ახალგაზრდებისთვის ასევე მინდა ძალიან ქართულ სოფლებშიც გავაკეთოთ ესეთი არაფორმალური განათლების სასწავლო ცენტრები, სადაც უფასოდ მიიღებენ ახალგაზრდები სხვადასხვა განათლებას. ჩვენი სამომავლო გეგმები არის ეს. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მეც გეტყვით რომ პანკისი არ არის შორს, ტელეკომპანია გურჯანის პირდაპირ ეთერში უყურებდით გადაცემას ეს ქვეყანა შენია, რომლის განმეორებით ნახვა ხვალ დილის 10 საათსა და 30 წუთზე შეგეძლებათ. გარდა ამისა, გადაცემა შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე gurjani.tv.com, ასევე Facebook-ის გვერდებზე მოგძებნეთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია გურჯანი ან TV თქვენი პოზიცია, გვიყურეთ სირკნეზე მაგთისადზე, IP ტელევიზიასა და მაი ვიდეოზე. მომავალ პარასკევს კი ეთერში კვლავ თოქ-შოუ თქვენი პოზიციით დაუბრუნდებით. ნახვამდის.